ხელშეკრულება საქართველოსთან მიხეილ სააკაშვილმა გლდანში მოსახლეობასთან შეხვედრისას ახალ პროგრამაზეც ისაუბრა, რომელიც პრეზიდენტის დავალებით მმართველმა პარტიამ შეიმუშავა. ნაციონალური მოძრაობის მთავარი სლოგანია მეტი სარგებელი ხალხს. მიხეილ სააკაშვილმა და პრემიერმა მერაბიშვილმა ხელშეკრულებას ხელი უკვე მოაწერეს. შეხვრათ ბანკი დამსაქმებლების, აი იმ დღეს მე და ვანო მერაბიშვილი თვლით, სადაც თბილისში არის, სადაც 6000 სამუშაო ადგილი, ეხა დაუკავებელი. აქ არის დაზღვევა, 100% ჩვენი მოქალაქეები იქნებიან დაზღვეულები. აქ არის სოფლის მეურნეობაში თელი რიგი ამბები, მათ შორის საქართველოში არ უნდა დარჩეს მოუხნავი მიწა. 90000 ჰექტარი უნდა მოიწყას და გამოშავდეს, 2000 ჰექტარი ტრაქტორი დამატებით ამისთვის უკვე შეკვეთილი გვაქვს.